Morigi Sabiujeto, Correctiva, the Socioluri Dahmarebis program with Catuaris in a Bulitan Hebis Catemis Cessi, Tres Municipalities, Gamgar Gulebeli, Organo Morix Lomaze Shake, Basada Sacrebulos, Deputate Magnish, Nuli Orisakit, Kishesa Hebim Cheles, Orive Matcani at Gilobrivik, Aram de Blebis, Mirm Harta Jerry Likna. Tres Gaimata, the Sovereign Municipal de Sacrebulos Morigis Roma, Sacrebulos Gatani Likna, Orisagit, Sadats, Orisagit, Tadevita Tikna, Mirabul. Rechadar the Sacrebulos Tonom, the Sikhina Mirabul, Sabujet of Sulebebe, Shehevat Rita, infrastructural projects, Adgulubri, Bujetit and Dapinasta, Zaliambevri, Swadaswa, Projectebi, Romish Sahebat, Kamichi Deva, Congratuli, Chamotula, Marashemilia Mogatodot. She said, Miss Chamona Twalida, Seve, regular regarded respondent, Damatevit Camu, Tanhevi, Tastanhevi, Martulik Neba, Sasaflaus, Gzishesaketablat, Central Sestaponi, Central Sasaflaus, Gzashesaketablat, Aseve, 30 Soplis, Gzis, Rehabilitatis Twist, Chunkpirdeba, regular regarded respondent, Rokidekneva, Damatevit, Tanhevi, Mozidul, Mozibul, Zestaponi Twist, she said, Miss Chavagan, Chemsakleva, Sakmis. Ქვეყნის პრემიერ მინისტრის გიორგი გახარიას განცხადებით 17 წლის ჩათვლით მოზარდები ერთჯერადად 200 ლარიან დახმარებას მიიღებენ. მისი თქმით, მიმდინარე პერიოდში ბავშვების სოციალური დახმარების კუთხით ეს ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა იქნება. ეკონომიკურ კრიზისში ჩვენს მოქალაქეებს და პირველ რიგში ბავშვებს 17 წლამდე სახელმწიფოს მხრიდან ექნებათ დახმარება 200 ლარის ოდენობით. Და ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სოციალური დახმარება ბავშვების კრიზისში და რა თქმა უნდა სასწავლო წლის დაწყებამდე და სასწავლო წლის დაწყების პროცესში. Რო შევაჯამოთ, ყველა საქართველოს მოქალაქე ბავშვი 17 წლამდე სახელმწიფოს მხრიდან მიიღებს 200 ლარის დახმარებას ერთჯერადად და ეს დახმარება კრიზისში ჩვენი ბავშვების სოციალური მხარდაჭერის და რა თქმა უნდა სასწავლო წლის დაწყების თავრობის ხდომაზევე გახდა ცნობილი, რომ სწავლის საფასური პირველი სემესტრი დაუფინანსდება ასევე სოციალურად დაუცველ სტუდენტებს, რომლებიც ერთიანდებიან 150.000 ქულამდე კატეგორიაში. ხოლო იმ სოციალურად დაუცველ სტუდენტებს, რომელთაც გადაუხდელობის გამო სტატუსი აქვთ შეჩერებული, ერთი წლის სწავლის საფასური მთლიანად დაუფინანსდებათ. აღსანიშნავია, რომ თავრობა მოქალაქეებს კომუნალურ გადასახადებს ნოემბრის, დეკემბრის, იანვრისა და თებერვლის თვეშიც აუნაზღაურებს. Სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მიმდინარე წელს ზედა საქარაში 30.000 ლარი დაიხარჯება. Თანხები უკვე გადანაწილებულია ადმინისტრაციული ერთეულის ორივე სოფელზე. ზედა საქარისა და ბეღლების მოსახლეობას პრიორიტეტები შერჩეული აქვს და საჭირო მასალების მომარაგების პირობებში პროექტების რეალიზება დაიწყება. Ჩვენ ადმინისტრაციული ერთეულში, როგორც მოიხსენება, ჩედის ორი სოფელი, ეს არის თვით ზედა საქარის ადმინისტრაციული ერთეული და ბეღლების სოფელი ბეღლები. Ზედა საქარის ადმინისტრაციული ერთეულს გამოიყო 20.000 ლარის ოდენობით თანხა სოფლის პროექტებიდან გამომდინარე და 10.000 ლარი სოფელ ბეღლებს. აქედან მოსახლეობის გადაწყვეტლებით შეიშა სხვადასხვა პრიორიტეტები. Რაც გადაწყვეტა მოსახლეობის უმრავლესობა არის ზედა საქარაში კეთდება წყალსადენების შევიძინოთ მატორები, უნდა მოვიდეს ახლა ძრავი, ანუ ძრავები. Არის თავშეყრის ადგილები ფუტკრაძების უბანში. Სხვადასხვა პროექტები აქვს კიდევ გასაკეთებელი და შესასრულებელი. Ასევე იმაში სოფელ ბეღლებში არის სასაფლაო შემოსაღები, მისი მასალები არის შესაძლებელი და უახლოეს მომავალში გაკეთება ეს პროექტები დასრულდება. აღსანიშნავია, რომ წელს სოფელში რეგიონული განვითარების ფონდის ფინანსური მხარდაჭერი თავაძეების უბნის 1700 მეტრის საგზაო მონაკვეთი მოწესრიგდა. Რეაბილიტაციის ფარგლებში გზის ზედაპირი ბეტონის საფარით მოეწყო. პროექტის ღირებულება 9 მილიონ ლარზე მეტს შეადგენს. Მართლა საუკეთესო გზა გაკეთდა. ახლა სხვასთან შედარებით კიდე რომ ამბობთ, რომ რა გინდა, იარე, არ მოგწყინდება სიარული, ისეთი გზა არის შვენიერია. Დიდი მადლობა, რომ ამისთანა გზა დააგეს. Ერთ საათს უნდა მოითხოვე გადასვლას. Ახლა აღარ გვეზარება, რომ მოვდივართ. Გზების მოწესრიგება სოფელში ახლა ცერთვაძეები, ჩხეიძეების უბნისა და ბეღლების მოსახლეობა ითხოვს.
აბიტურიენტებისთვის ვიდრე ისინი სტატუს ოფიციალურად შეიცვლიან ცხელი ზაფხულის ყველაზე ემოციური დღეებია. ერთიანი ეროვნული გამოცდების პირველადი შედეგები ცნობილი თანდათანობით ხდება. ახლა მხოლოდ რამდენიმე საგანია დარჩენილი, რომლის შეფასებაც ჯერ არ იციან. მანამდე კი მაქსიმალური შედეგის მიღებით გამოწვეული სიხარულის განცდებშია მეხუთე საჯარო სკოლის კურსდამთავრებული მარიამ გეგეშიძე. 70 ქულა 70 შესაძლებლობიდან. ასეთია მისი შედეგი ქართულ ენასა და ლიტერატურაში. Როგავიგე, ჩავიკეცე, ტელეფონი გამივარდა ხელში. Დრავი ტირილი დავიწყე, აფკანკალდის ერთად ძალიან ცუდად გავხდი. Არ ველოდე, რომ ამდენს ავიღებდი. Ნუ მაღალ ქულას კი ველოდი, მაგრამ თვადამდესაც არა. Და სხვებმა გამაგები ეს, ნუ მე არ ვიყავ პირველი, ის გაიგო როგორც ჩანს და შოკი იყო ჩემთვის სრული. რაი, როგორ მიაღწია ამ ყველაფერს? ერთი წელი ვემზადებოდი ქართულში მირანდა აბესაძესთან და და ვიცი, ალბათ კრეატიულობით და ჩარჩოებს გარეთ აზროვნებით. ასეთივე მაქსიმალური შედეგი აჩვენა როდინაულელმა ნუგზარ გოგბერაშვილმაც. ორივე მათგანი ახლა იმ მაღალ რეიტინგიან 20-მდე აბიტურიენტთა სიაში არიან, რომელიც ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდამ აჩვენა ქვეყნის მასშტაბით. გამორჩეული შედეგები არა მარტო მშობლიურ ენასა და ლიტერატურაშია. მეორე საჯარო სკოლის კურსდამთავრებულს ლუკა აბაშიძეს ბიოლოგიაში მაქსიმალური შედეგი აქვს. 70 შესაძლებლობიდან მან შანსი გამოიყენა და 70-ვე ქულა აიღო. რავი, დიდი ემოციების ქვეშ ყავი, ძალიან გახარებული ყავი. სიხარულისგან, რავი, გულით ადიშრომით ალბათ. იმიტომ რომ ბიოლოგია ძალიან მიყვარდა, ამიტომაც ვთვლიდი, რომ სანგანზე დიდი ყურადღება გამომახვილებია. ამიტომაც ეს რომ დამიფასდა და მდომარეობს 50-დან 70 ალბათ. ლუკას შედეგს ერთი ქულით ჩამორჩა მისი თანასკოლელი ანიკა ხნიაშვილი. მისი შედეგი 79 ქულაა. ძალიან ბედნიერი ვიყავი, იმიტომ რომ ნამდვილად არ მოვალოდი 79-ს. ყოველთვის ფიქრობდი, რომ ყველაზე დაბალი შედეგი ბიოლოგიაში მექნებოდა და მოდავინახე ერთი შევხტი და ჩემს ჩავახუტა და რა ვიცი, აი ძალიან ბედნიერი ვიყავი მართლა. ბიოლოგია მეყვარდა ძალიან ყოველთვის და რატომღაც უფრო მეტ ყურადღებას ვაქცევდი ვიდრე სხვა საგნებს მაგალითად და ალბათ თან შემოყვარდა კიდეც და ყოველზე მეტად ამ სფეროში მივდიოდი. თუმცა ეს რა თქმა უნდა არ არის სრული სურათი იმ შედეგებისა, რაც ესტაფონელმა აბიტურიენტებმა ერთიან ეროვნულ გამოცდებზე აჩვენეს. მათ შორის ათეულობით არის ისეთი, ვინც მაღალი შედეგი დადო და სახელმწიფო გრანტის მიღების მოლოდინშია.